ხუთშაბათს 22 საათზე. წუხელის ბიჭი დაბადებულა და ურქმევიათ მისთვის არჩილი, უნდა დაგლოცო ხონჩაც მეკუთვნის და გოჭი პირში ბოლოკ გაჭრა. ნათლისება შეიძლება გქონდეს, რომ მიხვდე, რომ ის არის კახელი, ან იმერელი და აი დავიწყოთ იმერი. ყოველ შემთხვევაში ასე. აი კახელი? კახელი ეხა კახელია და. დაბადებულა თურმე მურადი, ბიჭი გულადი, ბიჭი პურადი, დაბადების დღეს გილოცავ ძმაო და ჩაგიხუტებ გულში ძმურადი. თქვენ საერთოდ ფრედი მერკური ვინ იყო ალბათ იცით ხო? როგორ არ ვიცი ხო და მერე გინდათ თქვათ რომ გავხარ? მაგას კი არა, უფრო მამამ მინდა. დავიძანა ფრედი მერკურმა რო დამინახა, მამა ასე თქვა და იმის მერე დაიწყო. მოდის გავხადოთ ეს დღე. ხილი აქა ჭირი კიდე იქა. კიდევ ერთხელ გადეგრძელებთ გულით, მოგილოცავთ პატა და ნიკა. პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.